ბლუმბერგის მონაცემებით 2021 წელს მსოფლიოში უმდიდრესი ოჯახების რეიტინგის სათავეში უოლტონები გვხვდებიან, რომლებიც მსოფლიოს უმსხვილეს საბითუმო და საცალო ქსელ ვალმარტის მფლობელები არიან. რაც შეეხება უმდიდრესი ოჯახების ათეულს, აქ გვხვდებიან მარსები, კომპანია მარსის მფლობელები, კოხები, ამერიკული კორპორაცია კოხ ინდუსტრიის მფლობელები, ჰერმესების ოჯახი, ფრანგული მოდის სახლ ჰერმესის მფლობელები და ალ-საუდის სამეფო ოჯახი. ცხადია, მსოფლიოს უმდიდრესი ოჯახების წლევანდელ რეიტინგში სხვებიც არიან, რომლებსაც ახლა გაგაცნობთ. კადრში ხედავთ რობი ალისა და ჯიმ უოლტონებს. ეს მსოფლიოში ყველაზე მდიდარი უოლტონების ოჯახია, რომლებიც უმსხვილეს, საბითუმო და საცალო ქსელის უოლმარტის მფლობელები არიან. მათი შემოსავალი $238 მილიარდზე მეტია. რაც შეეხება თავად კომპანია უოლმარტს, ის 1972 წელს ბიზნესმენმა სემ უოლტონმა დააარსა. დღესდღეობით უოლმარტის მაღაზიების რაოდენობა მსოფლიო მასშტაბით 10 ნახევარ ათასს საღემადება. უოლტონის ოჯახი კი ქსელის აქციების 48%-ს ფლობს. ეს ქალბატონი კომპანია მარსის საბჭოს თავმჯდომარე ვიქტორია მარსია, რომელიც ფორესტ მარს უმცროსის და ვირჯინია კრეტელას ქალიშვილი გახლავთ. კომპანია მარსის შექმნა კი ვიქტორიას ბაბუის ფრანკლინ კლარენს მარსის სახელს უკავშირდება, რომელმაც კორპორაცია 1911 წელს დააარსა. დღეს კომპანიას მთელი ოჯახი ფლობს და მათი ქონება თითქმის $142 მილიარდს უტოლდება. ვაჟი ჩეისი და მამა ჩარლზ კოხები კოხის ინდუსტრიის თანამფლობელები არიან, რომელთაც ბიზნესი მემკვიდრეობით ხვდათ წილად. შედეგად კოხების ოჯახის ამჟამინდელი შემოსავალი $124.4 მილიარდია. ესენი კი აქსელ და პიერ ალექს დიუმა ჰერმები არიან. ერთი ჰერმესის აღმასრულებელი დირექტორი და ჰერმეს დიუმას ოჯახის მეექვსე თაობის წევრია, ხოლო მეორე ჰერმესის სამხატვრო ხელმძღვანელი და კომპანიის დამფუძნებლის ტიერი ჰერმის შვილთაშვილი. ოჯახი ფრანგული მოდის სახლ ჰერმეს ფლობს და მათი ქონება $111.6 მილიარდია. შემდეგი გახლავთ სალმან იბნ აბდულ აზიზ ალ-საუდი, საუდის არაბეთის მეშვიდე მეფე და ალ-საუდის დინასტიის მეთაური. მისი ოჯახი მსოფლიოში უმდიდრესი ოჯახების რეიტინგში მეხუთე ადგილს იკავებს და $100 მილიარდ ოდენობის ქონებას ფლობს. ნიტა და მუკე შამბანები, ოჯახური წყვილი, რომელიც ინდური ჰოლდინგის რელიას ინდუსტრიის მფლობელია. ჰოლდინგი ნავთობის წარმოების და გადამუშავების მიმართულებით მუშაობს, ხოლო ამბანების ოჯახის ქონება $93.7 მილიარდ უტოლდება. ესენი კი ჟერარ და ალენ ვერტჰაიმერები არიან, ფრანგული მოდის სახლის შანელის მფლობელები, რომელთა ქონებაც $61.8 მილიარდ არის შეფასებული. ედვარდ ჯონსონ მესამე ამერიკული კომპანია ფაიდელიტი ინვესტმენტსის მფლობელი და აქტივების მმართველია, მისი შემოსავალი კი $61.2 მილიარდ უტოლდება. დევიდ ტომპსონი, რომლის ოჯახიც მედია კომპანია ტომპსონ როიტერს ფლობს. ოჯახის ქონების ოდენობა $61.1 მილიარდია. და ბოლოს, ეს გახლავთ ჰუბერტუს ფონ ბაუმბახი, გერმანული ფარმაცევტული კომპანია ბუეჰტიგენ ინგელჰეიმის ერთ-ერთი მფლობელი. ბაუმბახების ოჯახი მსოფლიოს უმდიდრესი ოჯახების რეიტინგში 10 ადგილზე გვხვდება, $59.2 მილიარდის ქონებით.